მიმართა მიხეილ სააკაშვილს. მიშა, გენაცვალე, შენ და გუნავა ერთად გარბოდით ბრძოლის ველიდან. შენ და გუნავამ და შენნაირებმა კიდე დატოვეთ ბრძოლის ველი და მიატოვეთ ის ბიჭები, რომლებმაც კერდი მიუშირეს ტყვიას. ყველაფერი დამთავრდა. მშვიდობით მიშა, მშვიდობით თენგო, მშვიდობით მიშიკო. ყველა იკავებს საკუთარ ნიშებს, შუქი ყოველთვის წინ უსწრებს მას, იგი ვინც ფიქრობს დიდანის ნიშა. მშვიდობით მიშიკო. მე ჩემს მეგობრებთან ერთად ცოტა ხნის უკან დავამზადე მეგრული არამიდო შარიქა. მთავარ როლებში. მთავარი მოქმედი პერსონაჟები: როლანდ ახალაია, თეგის გუნავა, ბაჩუ ახალაია და რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილი. დღეს გაიმართა პერფორმანსი, ხიმილით შეხვდა ზუგდიდის საზოგადოება გუნავას დანიშვნას. ბრალდებული გუნავას დანიშვნას სააკაშვილის მიერ გუბერნატორად. ეს მართლა ხიმილს იწვევს. სააკაშვილს გუნავების და ახალაების მეტი არავინ არ დარჩა. ეს არის მცდელობა სააკაშვილისა, ოღონდ უსუსური მცდელობა დააბრუნოს უახლოეს წარსულში, რომელიც ავად მოსაგონარია ჩვენთვის მეგრელებისათვის, სამეგრელო და ზუგდიდი. მე ერთ რამეში ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ სააკაშვილს ეს მცდელობა ვერ გამოუყვეს. ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ, რომ მოეშვას მიხეილ სააკაშვილის სამეგრელოში ვიღაცების დანიშვნას და ჩამოყვანას. ჩვენი ხალხი გვყავს, ჩვენ ზუგდიდში ყავს ელიტარული საზოგადოება და ჩვენ ავირჩევთ ჩვენთვის მისაღებ კანდიდატურას. დღევანდელი ჩვენი აქცია არის ეს შეძახილი. აი მე მაგალითად დღევანდელ აქციას მიუძღვენი მიშას და მიშას გუბერნატორს დავწინო ღმათ, გავიჭინო, გადავიხარხარო, რომ მიშა ასეთ სისულელეებს რო ჩადის. მე ვიცი ეს ერთი ჩემი აზრია, ჩემი ხედვა და საზოგადოების აზრია. მიშამ დათურის სამსახური გაუწია თენგო გუნავას. გუბერნატორის თანამდებობის დანიშვნით მიშამ გუნავა გაწია. თუ თქვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, რას აპირებთ? პერმანენტულად. არა, მოთხოვნებს გაითვალისწინებენ, ახლა მაგას არის დიდი. ხო, მოდით, აბა. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. რაც მთავარია, საზოგადოება ითვალისწინებს, რაც ზუგდიდში ხდება. აქ საზოგადოება წყვეტს ზუგდიდისკენ და მთელ საქართველოს ბედს. საქართველო გიჭირავთ ქალბატონო? ცოცხი რატომ მიჭირავს და ცოცხია თვითონ მიშა. სიმბოლო მიშა. ცოცხით გარყუნა ციხე. აბა რა უნდა მეჭიროს? და საზოგადოება. არა, იგიდან იგით უნდა გავგავოთ ეს ნაგავი, კაცო. ეს სიბინძურე ყველაფერი შეუყაროთ. იშო უნდა პირიქით სიბინძურე უნდა გავყაროთ გუბერნიიდან. ესენი რომ გამოვლენ იმის მერე ჩემო კაცო. მამიჩი გეხირას? მავჭო და.